Trianii dabrul da clau pirda pireterși, da stumris droah la ce însă informația o gamușeva și criminogenului vitareba, sa cartoși da dan așa utam zolis metode de justiție, ministrii upa suhebs. Și aici trebuie să găsi interviu, Nino și Jilașului Gautroba, Nino. Madlob, ca om și dobisea, ca o tontea, madlob, arumi, reprezați mașmonațele, obas criminogenului situația romelii certi și heduit eheba și negan sa cartoșa ministru, stumța rap, asufus bebeli, olanair și aici trebuie să se bucure, trebuie să telim tauroba, când gaum dinare, Cândresc tot megit hobze pasos, aiam sa kitri sirvuleu. Ședzlep tuara rogor picrob, tam tauroba, iseti șuale duri, gomare obis modzebna, srodesac prevenția ți mohteba criminalis, dar rodesac aiam procesi mohteba, rače izleba naglebat, adamieni suplebe bișcela, hoavine, da, ce nerti scriv sa heze condo bolori, curi scanoloba și kucha și mkulelobe bi, da, aseve, egret o debuli reide, bistros, ukma opileba, orivem, tu al sa zresit, ukma opileba, heli suplebe. Clubis mișcăm artitai raze mușeob samtul ce chelis club. Mogli sau mai bine, zaliang argat desmulik itxoară, dar ir swamst or accent, stamad voba amistuis. Cioi ni chelis clubis tauri mimartule valoresat tauroba. Aris asochism de validane şau tan brzolaze. Aris ori mizniscen mimartule. Ertirom datzuli xos cioi ni mokalate. Tane Shaulisgan, da amistuis mraval mkhrivi da sva-sva metodebi arsebobs da amasats mgakhsenebt da meore mizani aris is rom Tane Shaultan brzolisas ar gamokrchas mkhedvelobidan dan adamianis uklebebi radgan chvens kveqanashi unda vaghiarot damoukidebobis shemdeg khshirad iqo kholme adamianis uklebebis datsvastan dakavshirebuli sakitkhebi da qola mtavrobas es problema mtsvave dedga ჩვენი მთავრობის პირობებში მე ვფიქრობ რომ ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით საკმაოდ კარგი მდგომარეობაა, ბევრი რამ რჩება კიდევ გამოსასწორებელი და ამიტომაც შემიმუშავეთ ჩვენ მთავრობაში ისეთი დოკუმენტი, რომელიც მანამდე არ ყოფილა შემუშავებული, ეს გახლავთ ადამიანის უფლებების დაცვის სტრატეგია, მაგრამ ადამიანის უფლებების დაცვა ახლა უკვე პირიქით რომ თქვა, თავმე ნიშნავდეს იმას, რომ დანაშაული დარჩეს დაუშლელი. Ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა ნებისმიერი ცივილიზებული და თანამედროვე ტიპის სახელმწიფოსთვის და ეს არის გამოწვევა ჩვენთვისაც, რომ ბალანსი იყოს დაცული. ზოგიერთ იმასაც ამობენ საზღვარგარეთ, ვინც ყოფილა მოუსმენი ალბათ ხშირად ჩვენთან ის იშვიათად ისმის, რომ ჯობიაო, რომ რამდენიმე დამნაშავე გარეთ იყოს, ოღონდ ერთი უდანაშაულო ადამიანი ნუჯდება ციხეში. მე ბოლომდე ამ პრინციპს ვერ გავიზიარებ, მე მიმაჩნია, რომ მთავარი არის ის, რომ უდანაშაულო ადამიანი არ მოხვდეს არავითარ შემთხვევაში ციხეში, მაგრამ ის, ვინ ჩადის დანაშაულს, ის იქნეს გამოვლენილი და ადეკვატურად დასჯილი, ანუ ადეკვატური დასჯა ყოველთვის ნიშნავს პროპორციულ სასჯელს, არც მეტი, არც ნაკლები, მაგრამ უნდა მიეზღოს ის, რაც მას ეკუთვნის. ჩვენი მთავარი გეზი არის სწორედ ეს ბალანსის დაცვა ადამიანის უფლებებსა და დანაშაულთან ბრძოლის საქმეში. დანაშაულთან ბრძოლის რამდენიმე სხვადასხვა მეთოდი არსებობს. ერთი ყველასთვის ცნობილი მეთოდი არის, რა თქმა უნდა, ეჭვმიტანილის დაკავება, იმიტომ რომ ის დანაშაულში არის, ესე ვთქვათ, შეიძლება იქნეს ფრთხილებული და შემდეგ თუ დადგინდა, რომ დამნაშავეა, მისი სასამართლოში წარდგენა. Amas în ținut cu ისეთ კონდა გამოძიება, მაგრამ არა მხოლოდ. Დღეს განსაკუთრებით აქტუალურია დანაშაულთან ბრძოლის თემაზე, როცა ვსაუბრობ, ყოფილი პატიმრების თემა. Და მან გაიჟღერა ძალიან ბევრჯერ ბოლო დღეებში, როდესაც პარლამენტმა 2012 წელს ამ ხელისუფლებამ გადაწყვიტა და პარლამენტმა გამოსცა ისეთი მასშტაბური ამნისტიის აქტი, რომელიც გამოიცა, და ძალიან ბევრი უდანაშაულო ადამიანი უკანონო პატიმარი წამების მსხვერპლი გამოვიდა გარეთ. ძალიან ბევრ მათგანს უნდა ვაღიაროთ ფსიქიკაც კი ჰქონდა მოშლილი იმ ტანჯვა წამების გამო, რაც მათ საპატიმროში გაიარეს. ამიტომაც იუსტიციის სამინისტროში სულ ნულიდან დავიწყეთ იმ პროექტის შენება, რასაც ჰქვია ყოფილი პატიმრის რესოციალიზაცია და რეაბილიტაცია. ერთი სხვა რეაბილიტაცია, რომ მან დაიჯეროს, რომ რა კი დანაშაულისთვის თუ ჰქონდა ჩადენილი მოიხადა სასჯელი, აქვს უფლება დაიჯეროს, რომ მას შეუძლია გახდეს უფასოვანი წერი საზოგადოების, თუ თავიდან არ გაიხედავს დანაშაულს. იმ ბენეფიციარებში, ვინც ჩვენთან მოვიდნენ. ამ პროგრამაში ჩართვა სამწუხაროდ არ არის სავალდებულო. ეს არის ყოფილი პატიმრისთვის ნებაყოფლობით. ვინც ჩვენთან მოვიდა, მე ხმამაღლა და სიამაყით ვიტყვი, რომ ეს ბენეფიციარები ყველანი დგანან დღეს
Sorgzaze, heli, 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 Ești șefeduitat sub proxirat, chleba, tu mi-ai văzut, ești cu metru, statistica, ești cu metru, ești cu metru. Statistica, ești cu metru, ești cu metru, ești cu italian, mart, ivrames, ești cu metru, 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 ești An adamianeps visat, lasat adamiane biezahie, nu cred, ce ule brivi, este cu atât kurdobistuis. Ramdeni vizit, ahalgazda, moi paravda, șeșas, murabas, ragazniftsta, ara proporțiuli, ara adecvatul sașcelicon. Deci, atunci când ai hotam neșel, ma gramei cu tnoda gana, odsta oricili spic, sunștarico, tutmeti odsici, cihește, sabulot ca criminal lebuli horat, când are cu tnoda, amit omčeni mizani, amit da uitva sore, dar si som, da isa justam neșel, ma gram sașcelico, sa adecvatul. Amit om amnesti isactil, o gamo sa se mira, ce heba am programas. Resocializarea, reabilitarea. Ce întreb supromete, atimari mog marta, sucuețihidan. Rom, undat, sanam psiheșiarien, da bolo tu epsistulian, gamosuamde, rom chaertun am programaș. Mergi unde rom, oila is atimari, romelis chaertun, ce este programaș, trezda sa kme bulica, risum raule suva matkani, schopșorism, ce ne bolo, vzirat, kan business matcheli, gamoguizoda. Tot adresa se ti businessmeni romli, romul sa cesmisom, socialuri, asuhizm gebluba, businessmen sa cacusta, mudmiva, cazoga doiva da biznesi velikneba, sahem cipos, entitis cam șori da helșem ure, sahem cipom, cazoga doiva da biznesma, e tatum da umșau timistui som, copil ma pati marma, araz brusar gai hedo su canci hiske. Magram danesha ulirode sa cteva, ejumit anil racet zleba male unda i costac alebuli, amazerat kma unda și nagan sa cunde am înstrut rei darame mușaups, dar prevenția izome bitunda gata arde, se scoate în axenet, dar mai picroprom izome birați gata arde. Arată în colo drouli, oi, si cu agătui sa zoga de obis motromna. E greț o de boli rei debi, sa zoga de obis motromna. Realul vii din gamul din are. Nici n-au stuară cu ei masrom și negăsacta sa ministrom, da ușo, ai să titi pe șet stomebi. Romișe de gădat, gahta, auțile beli, cu aia am pormit prevenții ca câteva. Mă ase vit o divici la rogor mușaob, da, manam de sanam gușin, da, tu cat tres, ik ne voda es prevențiul, honizive, vicat are bun. Manam de, și ne-a gansam, pentru sa ministru, da, se scag de lepsum, m-a valși, mușaob, da, ise, rom, tu cat, tu ki, tavșe, prisa, adgil, stat, ne voda poliție, le cuceași, da, moci ne voda rom, od, ha, ha, gazda, șoris, erteț, conda, iarahi, auțile, blat, mholo, dimas, Mulțumesc, da, când opile bășiți asta, da, și să bami si ucă, ucă nu nu are bistuit, și să bami si scris, să marci procedura biscavla, romasat conda, iar aghida are o trives. Este rat cum au daris, tau se buri, se tu ca cel bazogist pe scau gebari, ma cam stole de saris, da, neșau tan brzola, da, im sami da, narcenia, halgaz, distuis, tu ca chiar unde gauriu, da, neșau și el de se zararis, da, neșau, iar amit, da, neșau, logaz, ție, gurze, da, vins, da, neșau, ia da, gabeda, uc anonut, condes, iar aghida, amit, se tu ca hociobdes, pasit cu aromartua, amatun tau și agresat gilas, rat cum da, iar aghis, uc anonut are baharis, Iho da, ikne bank, atsra dažđati. Ajma sa arčev da govotuiz policije. Da, ahla? Ahla, magra, es ariko himuli sa zoga duobistus. Ahla, hdeba, kanoni še sabami sa, tamo spida peritualisti nevčoni kanon de bloga, unko himuli, masobrivi goni zdjeba, romelic sari sa tkong, da še zoduli droši, es mudmivat koldra ja se veri kneba. Ეს არის რამდენი მეხნიანი ღონისძიება, რომელიც დაგეგმა შინაგან საქმეთა მინისტრთან თავრობასთან შეთანხმებით, იმისთვის, რომ საზოგადოებამ
Uprochilulat nahos, ratipis, prevențiu, homizidul, Ramdeni me deda, dres riat da Facebook și romis bednieria, rom amguari, kibat ono ihos, holo defectis, mohteni tumce smart osear, simitom rom, scuși magali tatara, ertit civiara, rikna, mohebuli, ramaceid leva, adamieni sicotchle, imscherglos, aim reide bisegret odebuli reide bisros, prevențiul ironizieve bisros, magram, șoblebici, ma opili mitrom, talianti, ahalgaz da bicebi. Și am zis că mi-e bine să am tormit să Iros la ritavi supali de momavalia, șenosta ara imistuis rom, sadrat cucea și idges, uc anonot, iar arit da amit tucat. Stuneba și ceavardes, hvertmar, knesum, s-a cutat, a net oza heliaci. Asta e hiknebam, acri, magram, jobs, prevenție, vidre, represie. Ca să gebe, ești timp hare. Ca să-l fac tot timp temas, romelic, a se uita actual rodgani, hileba social, rusele, pșit, pentru i cadem neptual, ministrii, cicaice, tu ai mocțon, cicaice, rogoți ministri, rogoți mucala, ca să-mi cut, niste rogoți aram taurobiseus. Merat Kwanda, ce mi colega Alexandre Cicaice, rogoți mucala, ca să-mi cut, momțon stratum. Შეიძლება ჩვენ ministrul, justiției ministrul, cine găsește că ministrul, vigătăs răgătăs rom și găsește magali tăt met cu întânam interviuși, შეიძლება este răgătăs pentru că rom cu întâi magali zonat, a că din rom găvali oskir kili de sicili, este așa bulia, da, tu შეიძლება Tu ești un bărbat, Mă mișcui și am itaua zebiero, mai balans rom vitzavt, rati pis harwe zepsuat, ca da bi, amaze irtat, uimușau, tu da guimușau, ia holme, handa harwe, ca da concretul situației, se face masacru. Și un coleg biwart, merodesec camciul obies, ca ce mi coleg vidam hmare vienda, mi vehmare vihome, ce mi coleg tu isini, tu lian rom, ce mi da hmare vașini. Nu pici ca idem, sardini, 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 Heltar mogu să dau nașaul lui Adamian. Este și izleba aici, ar da nașaul tan brzolași, șenele bebs, șeperhe bebs, i se trit în sara rogosat și cauit ceul rom, da, e da, e da, e gire ceasul, da, e cram mohta, e hlad, gat și tori, da nașaul lui mohta. Este aris, mușaul vis absolut, e cu metodi. Meria tu am oprom, e sa Adamiani, mușaul, s-o dau 30 se rogot, taurobis, o lați, evri, tunca e sit sunt dava hierot. Da, mai smis tu să-ți mit cons, rom taurobești tu alțon ca da ole, parm gonia vin nescondezi să tiști tu li poziția, rogot cine ca sa cânta ministru. Da, bolu, stalin, tot a drut, da, cu cea Mihail Saakashvili, ma se sa aștea și ori sunt zebniz gamut sa deba, rogot ce îngox informația Interpolului, ihilau sa aia am temas, ramața concretul documentației, zra perspectiva, cu sa am sa cmes, tu și ghizile trumesc, trebuie să
მაყურებელს. Მე როგორც იცით, პროკურატურის საქმიანობაში არ მაქვს უფლება ჩავერიო აქედან გამომდინარე, რომ არ ვერევი ფლობ ნაკლებ ინფორმაციას, თუმცა ის ვიცი, რომ ძებნა არის ქვეყნის შიგნით გამოცხადებული და არ უნდა აგვერიოს ძებნის გამოცხადება ქვეყნის შიგნით წითელ ცირკულარში ამ ადამიანის ჩასმაში, რადგან ეს არის უკვე საერთაშორისო ძებნა, თუმცა როდესაც ქვეყნის შიგნით ჩვენ ვაცხადებთ ძებნას, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი შიდა ეროვნული ძებნის პროცედურის საფუძველზე ჩვენი პარტნიორი საზღვარგარეთის ქვეყნები ასევე იღებენ ამას მხედველობაში და თუ ეს ადამიანი მათი თვალთახედვის არეში აღმოჩნდა, აუცილებლად შეაყოვნებენ და ეს შეყოვნება ერთხელ უკვე მოხდა საბერძნეთში, არა იმიტომ, რომ სააკაშვილი წითელი ცირკულარით იძებნება, არამედ იმიტომ, რომ საქართველო მას ეძებს ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ ეს იციან. რაც შეეხება ინტერპოლს, რომელმაც უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რომ ისა თუ ის ადამიანი იქნება ჩასმული წითელ ცირკულარში, ეს პროცედურები მიჰყავს პროკურატურას და იმედი მაქვს, რომ წარმატებითაც დასრულდება, რადგან წითელი ცირკულარით ძებნა გაცილებით უფრო ეფექტიანია, ვიდრე მხოლოდ ერთი ქვეყნის მიერ გამოცხადებული ძებნა, რადგან ინტერპოლის მიერ ძებნა ნიშნავს, რომ ყველა ქვეყანა ერთად ეძებს ერთი და იგივე ადამიანს. ამას გავიგებთ უახლოს ხანებში, გადაწყვეტს ინტერპოლი თუ არა, რა მექანიზმი და რა ბერკეტი გაქვთ, ეს ძალიან მოგეთ რომ მითხრათ ხელთ საქართველოს მთავრობას. Თავრობას ბერკეტი არანაირი არ აქვს, პროკურატურას აქვს ერთადერთი ბერკეტი, რომ წარადგინოს ყველა ის დოკუმენტაცია, რაც მის ხელთ არის, იმისთვის, რომ ინტერპოლმა მიიღოს დამოუკიდებელი გადაწყვეტილება გამოაცხადოს საერთაშორისო ძებნა ამ პირზე. აქედან გამომდინარე პოლიტიკური ორგანო, თავრობა, ინტერპოლზე, რომელიც არის აპოლიტიკური ორგანო, ვერანაირ გავლენას ვერ იქონიებს. ეს არის წმინდა სამართლებრივი დევნითი პროცესი სამართალდამცავებისა საერთაშორისო დონეზე და სამართალდამცავებრივი ორგანოების საქმიანობაში არც ქვეყნის შიგნით და მითუმეტეს საერთაშორისო დონეზე თავრობა, ერთი ქვეყნის თავრობა, ერთი ქვეყნის საქართველოს თავრობა ვერ ჩაერევს. მადლობა თეატრულ იუსტიციის მინისტრს, რომელიც პასუხობდა ცხრიანის შეკითხვებს. ვახო, ეს იყო ინტერვიუ.